კონსტიტუციონალისტების განმარტებით დაუშვებელია ერთი ადამიანის გამო საკონსტიტუციო ცვლილებები, კონტრასიგნაციის ინსტიტუტი-ევროპული გამოცდილება და ქართული პერსპექტივები, კონსტიტუციონალიზმის კვლევისა და ხელშეწყობის რეგიონალური ცენტრის ორგანიზებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ორდღიანი კონფერენცია გაიხსნა. მასში ქართველ სპეციალისტებთან ერთად გერმანელი და უკრაინელი კონსტიტუციონალისტები მონაწილეობენ. ახალი3-ის მთავარი თემა საკანონმდებლო აქტებზე თანახელმოწერას ეხებოდა. 2013 წლიდან საქართველოში პრეზიდენტის უფლებები მცირდება და პასუხის კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, რომელიც ზოგად მიმართულებებს განსაზღვრავს და ის არ არეგულირებს ერთეულ შემთხვევებს. შესაბამისად, ის იშვიათად უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება მიმართული იყოს ცალკეულ შემთხვევაზე. უნდა გავითვალისწინოთ კონსტიტუციის ღირებულება და მნიშვნელობა. ეს არ არის კანონის საგზაო მოძრაობის შესახებ. ამიტომ ასეთი აქტის ხშირი ცვლა დაუშვებელია. კონსტიტუციის ხშირი ცვლა და მეტადრე მისი მორგება ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ნუ არც არია, თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილზე რომ არის ეს ნორმა, მაგრამ ხო ვიცით რისთვის არის გაკეთებული ეს, ხო? რა თქმა უნდა, არასასურველი არის, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში ეს ნოვაცია ამართლებს თავის მიზანს.